იყო ბნელი 90-იანები, როდესაც ქუჩებში სროლა და ომი არავის უგვერდა. მაშინ მუსიკა და ზოგადად კულტურა სახელმწიფო პრიორიტეტებში ნამდვილად არ შედიოდა. თუმცა არსებობდნენ ადამიანები, რომლებისთვისაც თვითგადარჩენა არა იარაღთან, არამედ გიტარასთან, საერთო ინტერესების მქონე მეგობრებთან და მუსიკასთან ასოცირდებოდა. ლადო ბურდული სწორედ იმ ბნელი პერიოდიდან მოდის, მისი მუსიკა დღემდე ბევრს ახსოვს და უყვარს. ლადოს სახელი კი იმ დროსთან ასოცირდება, როდესაც ხელოვნებისათვის ცოტას თუ ეცალა. სწორედ ამ ცოტას ერთ-ერთი ლიდერი ლადო გახლდათ. Tu zaptris khamle serts khvolat shegruri. ის საკუთარ დაბადების დღეებს ყოველთვის კონცერტით აღნიშნავს. საშუალებას აძლევს მეგობრებს, ნიჭიერ ადამიანებს საკუთარი შემოქმედება უფრო მეტ ხალხს გააცნონ. საერთოდ ყოველთვის ვთქვით, რომ ახალგაზრდა მუსიკოსებს მხარდაჭერა გაუგეთოს ჩემი დაბადების დღე, როგორც ეგეთი მარტო დაბადების დღე არა, მხარდამჭერი აქციაც იყოს ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსებისთვის. დღეს დაუკრავენ ძალიან საინტერესო მუსიკოსები: გიორგი ერგემლიძე, ერეკლე დეისაძე და დაგდაგანი. ესე ძალიან საინტერესო ჯგუფი არის და ჩემი მოლოდინი რა 50 სასახში. ის რომ ისევ სახელი მქვია ლადო, ისევ იმას ვფიქრობ, რასაც ვფიქრობ, ისევ იმას მღერი ვარ, ისევ მტკივა მიხარია და მიყვარ. ლადოს დაბადების დღეზე რამდენიმე ახალგაზრდა და პერსპექტიულმა ქართულმა ბენდმა თუ შემსრულებელმა მოიყარა თავი. მათ შორის იყო დაგდაგანი, მძიმე მუსიკით და ირონიული ტექსტებით. დაგდაგანის გარდა კი გიორგი ერგემლიძე, რომელმაც ლადოს ჩემი მშვენიერი ლედი შეასრულა. ლადოს უსურვებს სამეფოს გაფართოვებას ნიკოპსიდან დარუბანდამდე და რავი, ძალიან ბევრ წინსვლას წარმატებას და ბევრი შედევრების დაწერას. ხო, ნუ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სანამ იქნებოდა ლადო აქ, რას მღეროდნენ და რა ხდებოდა და იმ საბჭოთა სიგნალში, რაც ლადომ გააკეთა, ეს ძალიან დიდი გმირობაა ჩემი აზრით. მნიშვნელოვანი იყო მისი მოღვაწეობა. მან ბევრი რაღაცა გააკეთა ქართული ანდერგრაუნდისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ბევრი ალბათ არ ვიქნებოდით აქ, რომ არ ყოფილიყო ლადო. ჩემ ჯგუფს ქვია დაგდაგანი. მართალი გითხრათ, არ ამგონია მაინდამაინც ახალ სიტუაციაში ჩაჯდეს, იმიტომ რომ ცოტა უფრო მძიმე მუსიკას უკრავ. ბურდული საკუთარ დაბადების დღეზე საჩუქარს სხვებს უკეთებს. ყოველ შემთხვევაში ცდილობს ის ახალგაზრდა ხელოვანები, რომელთაც პერსპექტიულ და ნიჭიერ მუსიკოსებად თვლის, შედარებით მეტ ადამიანს გააცნოს. დაბადების დღის სპეციალურ სტუმართა სიაში მოხვდა ერეკლე დეისაძეც, ახალგაზრდა მწერალი, რომელმაც ძალები მუსიკაში მოსინჯა. სხვა შორის წარმატებით გამოუვიდა და ცოტა ხნის სინგლებიც გამოუშვა. ხუს ხარჯავ ისე, როგორც მამას უნდა, შესავლობ იმას, რაც მამას უნდა. ლადოს კარიერაში ყველაზე დიდი მიღწევა ალბათ ლადოს მუსიკაა და თვითონ პერსონა, რომელიც ძალიან დიდ პატივს სცემს და ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ის რაღაცები, რაც დღეს მოგწონს, რაღაცნაირად ამ ყველაფერს აქვს თავის ბექგრაუნდი, რომელსაც პატივი უნდა ცეთ. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ეს ყველაფერი იყო თან ისე დროს, როდესაც ქვეყანაში ხალხი ერთმანეთს ხოცავდა. რაღაცნაირად, ანუ ლიტერატურა და პოეზია თავის თავში მუსიკასაც შეიცავს. ანუ არ დავანებე თავი არც წერას, მაგრამ შევითავსე ეს ყველაფერი და რატომღაც ხალხს ეს უფრო მოსწონს ჩემი მუსიკა და შესაბამისად კი უფრო მეტი მომხმარებელი ყავს ვიდრე ჩემს ნაწერებს, მაგრამ ესეც ჩემი ლიტერატურის ნაწილია ჩემი მუსიკა. ლადო ბურდული
არის ერთ-ერთი ყველაზე ენერგიული და ინიციატივიანი შემსრულებელია. ისლების განმავლობაში კავკასიის როკ ფესტივალის ორგანიზატორი იყო. მას მერე რაც ბნელი 90-იანების წარსულში დარჩა, მისი მოღვაწეობა ძველი შემართებით გაგრძელდა. ახლა ახალგაზრდა მუსიკოსების ერთ-ერთ მთავარ ხელშემწყობად ითვლება. ასე რომ საკუთარ დაბადების დღეზე კიდევ არაერთ საინტერესო და პერსპექტიულ ბენდს კიდევ ბევრჯერ გაგვაცნობს. Shut up, shut up.